Da, tu ce-i zreba, chitam că nu mă conace nimic, nu mă bauși are asma, ce-mi bauși, da, e de sa întreba. Da, câte și vițe cu bauși era, ceva și stare în jefa și zubi, ce sunt avda, da, e sare so, e so. Alergia. Situația are smart la zalea zime, spiro bebi, melodebodi roi cremodam zime, magram, molodis gada ciarba, შეიძლება ითქვას, რომ აქ არის გაუსაძლესი პირობები, ძალიან ბევრი ოთახი, ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც მოინახულე. ნამდვილად ყოველგვარ სტანდარტებს სცილდება, აქ შეუძლებელია ადამიანების ცხოვრება. ცალკე რომ არ ავიღოთ იგივე ის პრობლემები, რომელიც აწუხებს დასაქმების, საყოფაცხოვრო პრობლემები, მე ვფიქრობ, არის ძალიან სერიოზული პრობლემები, ამას სჭირდება დაუყოვნებლივ სერიოზული ყურადღება ხელისუფლების მხრიდან, საჭირო არის ამ პრობლემებზე დაუყოვნებლივ რეაგირება, საჭირო არის, რომ რაღაც პრომეტი ყურადღების გამოჩენა იმ პრობლემებზე, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. სიტუაცია არის, კონკრეტულ რეკომენდაციებს მოამზადებ უახლოეს დღეების განმავლობაში, იმისათვის, რომ ის პრობლემები, რომელიც ფოცხვე წყელში აცხოვრებს აწუხებ, მივიდეს იმ სტრუქტურებამდე და მოხდეს რეაგირება კონკრეტულ პრობლემების და კონკრეტული საკითხების გამოსასწორებლად.